ყველა ჩვენგანის ოცნებად ქცეული სურვილია გასხვისებულ ქართულ მიწაზე ნაგებ ტაძრებში ერთხელ მაინც მოხდეს და ამ წმინდა ადგილზე უფალს შესთხოვოს ის რაც ყველაზე მეტად სურს რომ აუსრულდეს ხანცთა ოშკი ხახული იშხანი და სხვა მრავალ საუკუნოვანი უცხო ტომთაგან შერისხული კედლებ ჩამორღვეული და ქართველთა მოლოდინში მდგარი ტაძრები თავს უყრის ისტორიის გაკუთლებულ ფურცლებზე გაფანტულ წარსულს დაკარგული სამოთხია რომელიც უნდა დავიბრუნოთ ქართველებმა უნდა ვიცოდეთ რამდენად მნიშვნელოვანი იყო კუთხე რომელსაც სრულიად საქართველოსთვის ზემო ქართლი ეწოდებოდა ეს იყო გული ეს იყო თავი აქედან მოდიოდა სახელმწიფოებრივი განვითარება იქ დაედო საფუძველი საქართველოს ეკლესიის სრულიად საქართველოს მასშტაბით ასე ვთქვათ ჩამოყალიბებას და ამაში უდიდესი წვლილი რა თქმა უნდა წმინდა გრიგოლ ხანძთელსა აქვს და იქიდან დაიწყო ბაგრატიონების დინასტიის წარმომადგენელთა მიერ საქართველოს გაერთიანება. ტაო-კლარჯეთის სამეფოს თავისი სიდიადე არასოდეს დაუკარგავს. ვახტანგ გორგასალი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა ტაო-კლარჯეთის მხარეს. წმინდა მეფემ დააარსა უძველესი ახისის საეპისკოპოსო. ააშენა არტანუჯის ციხე და რამდენიმე ეკლესია. ტაო-კლარჯეთის სიწმინდეები ხელოვნებად მცოდნეობითი თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესია. ეს ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრების შესასწავლად ამოუწურავი წყაროა. იქაური ეკლესია მონასტრები ტაძრები სრულიად მართებულად ითვლება ქართული შუა საუკუნეების საეკლესიო ხუროთმოძღვრების შედევრებად და ამდენად მათი ცოდნა აუცილებელია ყველასთვის და უპირველეს ყოვლისა თვითონ ისტორიის ცოდნა და ნახვა ალბათ ყველამ უნდა მოინახულოს ეს ადგილი და უნდა ნახოს რა მდგომარეობაშია დღეს ეს ეკლესიები ეს არის მართლაც აი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას ნაშთი ძველი დიდებისა ფალწარმტაცია ტაო-კლარჯეთის შემოგარენი და ამ საოცარ ბუნებაში დავანებული ამაყად მდგარი ეკლესია მონასტრები თავისი სკრიპტორიუმებით სემინარებითა და სატრაპეზოებით. უზადო ნაგებობებია, აი ხუროთმოძღვრული საინჟინრო თვალსაზრისით. ესეთი მკვიდრი, ესეთი მშვენიერი, ესეთი დიდებული, აქეთ საქართველოში, ანუ იქ სადაც ჩვენ ახლა ვართ, მხოლოდ ტაო-კლარჯეთის შემდეგ ჩნდება. იქ იწყება მე-7 საუკუნიდან, თქვათ, აი იშხნის დიდებული ტაძრის მშენებლობა, შემდეგ არაბთა შემოსება აფერხებს ამ განვითარებას, მაგრამ მათ მერე უკვე აი მე-9 საუკუნიდან კვლავ აღდგება სამშენებლო ხელოვნება, მე-10 საუკუნეში დიდებული ტაძრები შენდება და ეს ტაძრები, აი იგივე ოშკის ტაძარი საფუძველს უდებს, თქვათ, ბაგრატის ტაძრის არქიტექტურულ ტიპს ტაო-კლარჯეთი რომელიც ქართველებისთვის დიდ ტკივილად აქცეული დახმარებას ითხოვს როგორც იცით დღეს ამ ტაძრების ნახვა პრობლემას არ წარმოადგენს ჩადიან მომლოცველები სამეცნიერო ჯგუფები ტურისტები იქიდან დაბრუნებული ადამიანები ტკივილით აღნიშნავენ თუ რა სავალალო მდგომარეობაშია დღეს ეს ტაძრები პაკის სამების მდგომსახურმა დეკანოზმა მიქაელ წულუკიძემ პილიგრიმთა ჯგუფთან ერთად პირველად 4 წლის წინ მოილოცა ტაო-კლარჯეთი სულ რაღაც ერთი თვის წინ მამა მიქაელი მომლოცველთა ჯგუფთან ერთად კვლავ ეწვია ამ მხარეს. თუ რა მდგომარეობაშია ეკლესია მონასტრები და რამდენად მტკივნეულია დღევანდელი რეალობა ამაზე თავად გვიამბობს. რო ალბათ და შევადაროთ ეს 4 წლის განმავლობაში თქვათ რაც შეიცვალა იქ უკეთესობისკენ არაფერი არ შეცვლა. ვერ იქით ეს ძეგლები ეკლესიები ნელ-ნელა უფრო ნადგურდება გრევისკენ მიდის აი თვალსაჩინოებისთვის ვიტყვი 4 წლის წინ ხანცთას გუმბათი შენარჩუნებული ქონდა და მთლიანად იყო კიდე შეიძლებოდა მისი გამაგრება და გადარჩენა დღეს უკვე ხანცთაში გუმბათი ჩამოქცეულია ასევე უჭირს ძალიან ესე იგი საჭის მდგომარეობაშია ოშკის კათედრალი ასეთია დღევანდელი რეალობა ისტორიული ტაო-კლარჯეთისა რეალობა რომელიც ძალზე მტკივნეულია შემდეგ სიუჟეტში შევეცდებით უფრო დაწვრილებით გიამბოთ ამ მრავალჭირნახული ქართული მიწის ისტორიული მნიშვნელობის შესახებ.